მე მინდა მოუწოდო ყველა ზუგდიდელს, ვინც აქ იმყოფებოდა და ვინც ჩვენ გუშინ ქვევს გესვლოდა და შეურაცხყოფას ვაყენებდა. მორჩეს ესეთი გამოძახილი, მორჩეს ესეთი შემოტევა ნაციონალურ მოძრაობაზე. ნაციონალურ მოძრაობას ხალხის განმავლობაში აშენებდა ქვეყანას. ნაციონალურ მოძრაობა გმობდა ყველანაირ ძალადობას. ნაციონალურ მოძრაობა აშენებდა ქვეყანას, აშენებდა ქალაქებს, აშენებდა ანაკლიას და არ არის ღირსი იმისა, რომ ასეთი შემოტევა იყოს ჩვენზე. ჩვენ ყველანი ხალხს ვემსახურებოდით. ჩვენ ძალიან კარგად ახსოვს იმ ხალხის მანძილზე, თუ რას ვაკეთებდით და როგორ ვაშენებდით ქვეყანას, როგორ მოქონდა ინვესტიციები, როგორ ვერ ბრძოდით კორუფციას, როგორ ვერ ბრძოდით ნარკომანიას. დღეს ეს ყველაფერი ჩამოიშალა. დღეს ეს ყველაფერი იმართება ერთი სახლიდან. ეს არის ბიძი და ივანიშვილის სახლი. იქიდან იმართება ქვეყანა, იქიდან იმართება თითოეული ოცნების წევრი. მეგობრებო, ჩემო კარგებო, ჩვენ ყველანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ვართ, მიმტევებლები. ყველაფერ ამას დავივიწყებთ. და მოგიწოდებთ, რომ ესეთი შემოტევა, ესეთი საზიზღარი სიტუაცია, რაც გუშინ იყო, ეს მეტყველებს მხოლოდ ერთ რაღაცაზე. ეს არის წინაპირობა სამოქალაქო ომისა. ძალიან გთხოვთ, რომ დაიოკოს ყველა ნერვები. დაიოკოს ზუგდიდის ხელისუფლებამ ნერვები და გაართხილოს თავიანთი თანამშრომლები. აქ გუშინ ვინც იყო, ეს იყო ყველა თითქმის თანამშრომელი საკრებულოსი, ქალაქის, რაიონის, იყო რაიონის და ქალაქის გამგეობის თანამშრომლები. მე მოგიწოდებთ, მეორეჯერ ესეთი სამარცხვინო ფაქტი არ უნდა მოხდეს. ჩვენ ერთმანეთს ხვდებით გასვენებებში, ქორწილებში და იქაც დაუპირისპირდეთ ერთმანეთს, იქაც ვეჩხუბოთ ერთმანეთს. ეგ არის სამარცხვინო ფაქტი და გთხოვთ, რომ ყველას, ვინც გუშინ აქ იყო, მეორეჯერ ეგეთი ფაქტი არ მოხდეს.